ეხლა რა თქმა უნდა ძლიერ გვიანა, გულში მწუხარება მღამე გაათია. მაინც არ მასვენებს მწარე სინანული. რომელი საათია? რომელი საათია? ვდგევარ ფანჯარასთან, ღამე არ იცვლება. მთელი შემოდგომა თავზე დამათია. ეხლა მხოლოდ სამი იყოს შეიძლება. რომელი საათია? რომელი საათია? სამის შეიძლება არის მესამედი, მაგრამ გაიხედა მაინც წყვდიათია. კივის სადგურიდან ზარი მეცამეტე. რომელი საათია? რომელი საათია? ფიქრში გახვეულა ბნელი დერეფანი, ღამის მეტლე რომ ვეღარ დაატია. ისევ ნერვიულად რეკავს ტელეფონი. რომელი საათია? რომელი საათია? ღმერთო, როგორ მოხდა წვიმა მოსისხარი, თითქოს შეუწყვეტი კუპრის ნაკადია, აღარ გაცენდება ღამეს საზიზღარი. რომელი საათია? რომელი საათია? იყო შარლ ბოტლერი. მწარე და ძვირფასი თრობის საათია, ღვინის საათია. ასე იძლეოდა პასუხს შეკითხვაზე, რომელი საათია.